აბა საღამო მშვიდობისა. ჩვენც მოვედით თქვენს გასახარებლად, მთავარია რომ ბილეთები გეჭიროთ ხელში. პარასკევის დადგომასთან ერთად ჩვენც რა თქმა უნდა გიერთდებით, გესალმებით და გაძლევთ ასევე ლოტო 642-ის ფარგლებში იმის შანსს, რომ გახდეთ ძალიან მიმზიდველი და მაგარი თანხების მფლობელი. მოდი ერთად გავაჟღეროთ თქვენი დღევანდელი ჩვენი ჯეკპოტი. შეადგენს 699 880 ლარს. 700 000 ლარამდე აკლია რამდენი? 120 ლარი. მეორე საპრიზო კატეგორიაშიც ძალიან კარგი თანხა გვაქვს, რამის თქმა ხო არ გინდოდა და შეგაწყვეტინე შეიძლება. არა, არაფერი, არაფერი. 120 ლარიც მოემატება ამასობაში ალბათ. აუცილებლად მოემატება, მალე მილიონსაც მიუკაკუნებთ. მეორე საპრიზო კატეგორიაშიც ძალიან კარგი თანხა, 341 000 ლარს მეორე საპრიზო კატეგორია უკვე გასცდა. ეს საპრიზო ფონდები თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ არის მზარდი კვირიდან კვირამდე და აი ეს 120-იც მოემატება, აქაც 150 მოემატება. აი ესე დარწმუნებული ვარ, რომ დამრგვალდება თანხები. ვინმე ზის რომელიმე ჩვენი ტელემაყურებელი და ასევე ლოტო 642-ის ერთგული მოთამაშე ადამიანი ტელეეკრანთან და ამბობს, რომ იყოს 120 ლარი აკლდეს, არა უშავს. მშვენიერი თანხა. კი ბატონო, ჩვენ გადავიდეთ და ვნახოთ, აბა 120 ლარით გავათამაშებთ თუ 120 ლარ ნაკლულს. 3 2 1. აბა, ნავახმაურეთ ჩვენი ლოტოტრონი, ფერადი ბურთებიც თამაშობენ და საინტერესოა, რომელი იმარჯვებს და რომელი ბურთი გახსნის დღევანდელ კომბინაციას და აი ისიც. გახსნა უკვე 15-მა ლურჯმა და კვასკვასამ დღევანდელი გათამაშება და ვნახოთ დავრჩებით ისევ საშუალოებში და წავალთ დაბლებისკენ თუ მაღლისკენ. ესე იგი, ნუ საშუალოში რჩებით შეიძლება ითქვას, 23 გახლავთ მეორე მომგებიანი ბურთი და გვჭირდება ახლა მესამე მომგებიანი ბურთი და აი ისიც ყვითელი ფერის მაღალი და მაღალი. 42 ბატონო. სასწრაფოდ ახლა მეოთხე შემოგვთავაზე ლოტოტრონო. მწვანე ფერთა გამა შეიკრა, მწვანე გვაქვს 18 ამ შემთხვევაში, რაც ბოლოს ტენდენცია გვქონდა წითლების და ყვითლების და ხო, ყველაფერი. აქ ეხლა რაღაცა მთელი გამა გვაქვს 31 შემოგორდა ამასობაში 18-ს მიუჯდა გვერდით არხეინად. მეექვსე ძირითადი ბურთი იმისთვის, რომ დღევანდელი კომბინაცია ვიცოდეთ სრულად, 30 გახლავთ მეექვსე მომგებიანი ბურთი. თუ თქვენ ჯეკპოტზე გიჭირავთ თვალი, რა თქმა უნდა, გაინტერესებდათ მეექვსე ბურთი რა იქნებოდა და ბონუს რიცხვიც გვაქვს უკვე. და ის გახლავთ ნომერი 8. აბა კიდევ ერთხელ, კი ბატონო, უსასრულო ბედნიერება და წარმატება ჩვენს ტელემაყურებელს. გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ, 15-ით ვიწყებთ. 23-ით ვაგრძელებთ. 42, 18, 31. და ბონუს რიცხვი არა, 30 გვაქვს ჯერ და ბონუს რიცხვია 8. აა, 30, მე მეგონა გააჟღერე. 30 გახლავთ მეექვსე მომგებიანი და ბონუს რიცხვი 8, როგორც უკვე გითხარით. კი ბატონო, ნამდვილად უსასრულობა. იმედია რომ უსასრულო ჟივილ-ხივილია ახლა თქვენთან, თქვენ სახლებში, თქვენს ტელეეკრანებთან და უსასრულოდ გაგვახარებთ და არ ვიცით ეს ყველაფერი. ჯერ ჩვენ არ გვესმის ეს ხმები, ეს ემოციები, მაგრამ ამ ყველაფერს ძალიან მალე შედეგებში ამოვიკითხავთ მე და ზურაბ, მაგრამ ვიდრე ამას ამოვიკითხავდეთ, ჩვენ ამ დროს ვიყენებთ ხოლმე ერთი მნიშვნელოვანი საქმისთვის, იმისთვის, რომ თქვენ შეგახსენოთ რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ ჩაერთოთ ჩვენს გათამაშებაში და აი ეს თანხები გახდეს თქვენი. ბილეთები. ამისთვის არსებობს უამრავი გზა საშუალება. პირველი, ყველაზე მარტივი ახლაც ამ წუთებს შეგიძლიათ ეწვიოთ მისამართს www.loto.g. გარდა ამისა, სად შევიძენთ უკვე ფიზიკურად. ყველა დიდი სავაჭრო მოლი გელოდებათ თქვენ, იქ სერვის ცენტრები და ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით დაგხვდებათ ლოტოს ჯიხურები, შეგხვდებათ და თქვენც არ უნდა დააკლოთ ბილეთების და თქვენი სასურველი კომბინაციების შევსება და შემდეგ შეძენა. და გვაქვს უკვე ჩვენ შედეგები. მეოთხე კატეგორიაში გავათამაშეთ 1647 ლარი და მოიგო ორმა ადამიანმა. ორმა ადამიანმა, რაც ძალიან კარგია, 823 ლარი გაიყო. უფრო სწორედ 823 ლარია შეადგინა ერთ ადამიანზე მოგება ბილეთზე და მეხუთე მეექვსე საპრიზო კატეგორიაშიც გათამაშდა თანხები, მაგრამ ჯეკპოტი მეორე საპრიზო კატეგორია და ასევე სხვათა შორის მესამე საპრიზო კატეგორია არის ხელუხლებელი. კიდევ უფრო გაზრდილი საპრიზო ფონდები ჩვენ სამშაბათს შევხვდებით ამ სივრცეში ერთმანეთს. ბედნიერი შაბათ-კვირა. გაისვენეთ კარგად.